Kartul Osnabashi Koalitsiis majoritari deputatobis kandidatebis aradrines koalitsiis gadaqvetilebit Kartuli Osnabis sakhelit majoritari deputatobistvis siqnaqshi Dela Gelashvili ibrzolobs dedoplis qaroshi Alexandre Tamazashvili Lagodekhshi Lukan Urtanidze qvarelshi David Tevkhishvili Akhmetashi Zurab Zviadauri Borjomshi Gedevan Popkhadze Akhaltsikheshi Guram Qutaladze Adijenshi Bidzina Gujabidze Aspindzashi Temur Maisuradze Onshi Tamash Japaridze Mestiashi Viktor Japaridze Tarjolashi Omar Nishnianidze Sachkhereshi Manana Qobakhidze Vanshi Goderdzi Tqeshelashvili Xaltoboshi Paata Zartareishvili Khopshi Didi Budia Choroqoshi Levan Izoria kholo Batumshi Murman Dumbadze Kandidatebtan dakavshirebit dgheso pirveli komentari gaaketa Bidzina Ivanishvilma is darzmunebulia rom koalitsia Kartuli Otsnebis majoritari deputatobis kandidatebi oktobris saparlamento archevnebshi tsarmatebebs moipoveben. Tavari prinsipi rasats me mudam vitkhob chemi gundisagan autsibad gazdebs titul madgans წესილება და მათ უნდა კონდეთ სწორედ ნაცხოვრები წარსულში არ უნდა ჩნებოდეს საზოგადოების ხრიდან და ჩვენი ხრიდანაც კოალიციის ხრიდან სერიოზული კითხვები მათ წარსულზე მე მხედველობაში მაქვს რა სიცრუესა და სიცრუეზე არ უნდა კონდეს აგებული თავის წარსული და ამ ხრივ ყველას აქვს აბსოლუტურად ღირსეული წარსული და თქვენ შეგიძლიათ თითოეული კანდიდატი განიხილოთ კითხვები შეიძლება ერთი ორ კაცზე არსებობდეს მაგრამ ამაზე არსებობს ძალიან ღირსეული პასუხებიც ამის შემდგომ პროფესიონალიზმი ამის შემდგომ მისი გამოცდილებაც თუგნებავთ პოლიტიკური ხალხის დამოკიდებულება მათად მიცნობადობა უმრავლესობა მათგანი მეუშუალოდ მიცნობს იცის ჩემი განვლილი ცხოვრება იცის ის რომ სპორტში გარკვეულწილად ქონდა წარმატება შესაბამისად გარკვეული განათლებაც მაქვს მიღებული ასე რომ ეს ორი ასპექტი ერთმანეთთან არის ის გარანტი რომ ყოველი სიტყვა ყოველი ფრაზა რომელიც ჩემს მიერ იქნება ნათქვამი ეს იქნება გარანტია მათი რომ ყველაფერი შესრულდება ისე როგორც არის საჭირო რაიონზე ვინც იყო პოლიტიკაში ამ ხნის განმავლობაში ვინ რა გააკეთა გეთანხმებით იმაში რომ თეორიული განათლება არ მაქვს მაგრამ ჩემ ცხოვრებიდან გამომდინარე ჩემ სამშობლოსთან მაკავშირეს ასე ვთქვათ მთელი ცხოვრება და როგორ პოლიტიკოსად ჩამოვყალიბდები ამას დრო განსაზღვრა